ეს უნდა გამოირჩევა უძველესი შენობა არის, აი თავისი მითა 1865-ში ამ გონი აშენებული, ეგრე მაგ მოსვენილი სოფლის მასალისგან, რომელიც აქვე იყო, აქვე ამზადებდნენ, აქვე იყო აშენებული. და შაქრომელიქიძეს ეკუთვნოდა, რომელიც სოფლის დამაარსებლის ერთ-ერთი შთამომავლი იყო. ყურადღებას არ აქცევდა, თვითონ ისაო უფლებას არ გვაძლევს, ვისაც ეკუთვნის ესა, რომ გავაკეთოთო და რა ვიცი, ესე ინგრევა. კვამლი აძიოდა მე, როგორც გაგონილი მაქვს ზოგან, აი შუაგულში და ზოგ სილამაზისთვის აკეთავდნენ, რომ სილამაზეც ჰქონდა.